კორონა ინფექციის შესახებ ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი მითი გავრცელდა. კერძოდ, ერთ-ერთი მაგალითად არის ის, რომ ვაქცინაცია არის მხოლოდ და მხოლოდ ბიზნესი. ვაქცინაცია ერთადერთი მნიშვნელოვანი გზა არის ამ ინფექციის დამარცხების, სხვანაირად ჩვენ ამას ვერ მოვერევით. გასაკვირველია, ეს არ მინდა ადამიანებმა ისე მიიღონ, როგორც ჩემი მხრიდან აგიტაცია, მაგრამ ეს გასაკვირველია, უბრალოდ პირდაპირ ვიტყვი, რომ ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა. სხვა გზა ალბათ კაცობრიობას არ აქვს ამასთან დაკავშირებით. ჯოგური იმუნიტეტის შექმნა ზოგადად გულისხმობს ალბათ იმას, რომ ადამიანების უმრავლესობამ გადაიტანოს ეს ინფექცია, მაგრამ ეს ხომ დაკავშირებული არის, ჩვენ ახლა ვუყურეთ მთელი ამდენი ხნის განმავლობაში შარშანდელი წლიდან მოყოლებული, ფაქტიურად რამხელა ადამიანური რესურსის დანაკარგი იყო და არამარტო სიცოცხლე დაიკარგა, ხო, ფაქტიურად დაიღუპნენ ადამიანები, არამედ ვთქვათ ფინანსური რესურსები ბევრი დაიხარჯა, ხო, ამასთან დაკავშირებით ეკონომიკა წავიდა უკან და ასე შემდეგ. ახლა ჩაკეტილი მსოფლიო ყველას გვახსოვს და არა, ეს არ არის სწორი. ვაქცინაცია COVID-ით ინფიცირებას არ იწვევს, ის უბრალოდ იწვევს ანტისხეულების წარმოქმნას ორგანიზმში, განახლებს უწყობს ორგანიზმში ამ ვირუსის საწინააღმდეგო ანტისხეულების წარმოქმნას და იმუნიტეტის ჩამოყალიბებას. არა, ამაზე ხო მთელი მსოფლიო მუშაობს ფაქტიურად, ის სპეციალისტები, ვისაც ეს ეკუთვნის, ეს მეცნიერები მუშაობენ ამაზე და ვაქცინაცია შეიქმნა, დაიტესტა სავარაუდოდ, ახლა ხო ყველამ ვიცით და თავისთავად მე ვფიქრობ, ახლა უსაფრთხო არც არაფერი არ არის საერთოდ, ახლა ფაქტიურად არა თუ ახლა ვაქცინაცია, მაგრამ ის უფრო მეტად საფრთხის შემცველია ფაქტიურად კორონა ინფექციას, უფრო მეტი საფრთხის მოტანა შეუძლია ადამიანების ჯანმრთელობისთვის და სიცოცხლისთვის. მე თვლი ისევ ვიმეორებ, რომ ეს ჩემი სუბიექტური აზრია ფაქტიურად, ვიდრე მაგალითად ვაქცინაციას. ალერგიული რეაქცია შესაძლებელია ნებისმიერმა მედიკამენტმა გამოიწვიოს და ნებისმიერმა რამემა, თქვა იქ შეიძლება მტვერმა, საკვებმა, ანუ ჩვენ ახლა იმის შიშით, რომ რაღაც ალერგიული რეაქცია არ განვითარდეს, ხო? ფაქტიურად, რა ვიცი, ვაქცინაზე უარის თქმა ცოტა, მე არ მიმაჩნია სწორად და